მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ ვყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტარო ზელანდიის გაშლა, საჯარო გაშლა, ასეთ თემაზე. რას გეკმავს სამყარო თქვენთან მიმართებაში, ახლო მომავალში? ნახოთ აბა, რას გეკმავს, რას გიმზადებთ სამყარო? რა იქნება ეს, რა სიურპრიზი? რა სცენარი, რა იქნება, აბა ვნახოთ. და თქვენ როგორ უნდა შეხვდეთ აი ამ სიტუაციებს? აბა ვნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიან, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია, ან ვისაც ძალიან წაადგება ეს ინფორმაცია. სამყაროსგან უახლოვეს მომავალში, რას გეგმავს სამყარო თქვენთვის უახლოვეს მომავალში? აქ ჩახართ თქვენ ემოციებში, ეხლა გხედავთ ძალიან ისეთ ემოციებში, ფიქრიანი და თქვენ გინდათ რომ აი რაღაცნაირად გამოხვიდეთ ამ სიტუაციიდან. რაღაცა და ეს აუცილებლად მოხდება, იმიტომ რომ აქ ჩანს მზის ენერგია, რომელიც არის სანახევრ ნახევარზე მეტი არის ემოციებში. თქვენ იმყოფებით ნახევარზე მეტი ემოციებში და იცით რა არის, თქვენი სურვილის მიხედვით, თქვენი სურვილიც არის რომ ამოხვიდეთ აი ამ ემოციებიდან, თავი დააღწიოთ ამ ემოციებს, ვინაიდან თქვენთვის ძალიან კარგი მომავალი ჩანს აქ. მზის ენერგია, ძალიან მშვიდობიანი გამარჯვება რაღაცა საკითხში და როიტყვენ აი მშვიდობიანად გამოსვლა ჩანს, იცით? აი რაც არ უნდა იყოს, რაც არ უნდა იყოს აი ამ სიტუაციიდან. ნახოთ შემდეგ, აბა ნახოთ. აი თქვენი სულიერი სიმშვიდე ჩანს აქ, სამყაროსთან დაახლოებული ხართ და იცით რა არის, თქვენ ახერხებთ რომ აი რაღაცნაირად დააქვეითოთ და მნიშვნელობა დაუკარგოთ ამ თქვენს საფიქრალს, გესმით? თქვენს საფიქრალს, მნიშვნელობას რომ დაუკარგავთ, ანუ სიმძაფრეს რომ შეასუსტებთ, ეს ტვირთი თქვენ უკვე მოიხსნებათ. თქვენ ამას შეძლებთ. ესე იგი რა ხდება? თვალი უნდა დახუჭოთ, ну, სანახევროთ მაინც, აი რაღაცა პრობლემაზე. ეს არის ერთგვარი ტვირთი თქვენთვის. თქვენ თუ გინდათ განთავისუფლდეთ ამ ტვირთისგან, მაშინ თქვენ უნდა აი ამ მნიშვნელოვანება, აი ამ რაღაცა პრობლემის, ხო, უნდა დაასუსტოთ, ხომ გესმით? აი რაღაც თქვენი ყურადღება, თქვენი ყურადღების კონცენტრაცია უნდა მოადუნოთ აი ამ მოვლენის მიმართ და შესუსტება და შესაბამისად ეს ტვირთიც მოიხსნება. შემდეგ ვნახოთ აბა როგორ, ესე იგი, თქვენი ნაბიჯი მაინტერესებს, თქვენი ნაბიჯები. თქვენი ნაბიჯები, თქვენ ალბათ სამყაროსთან დაახლოებული ხართ, ან ძალიან ეკლესიური, ძალიან რაღაც, იცით, სულიერ სიმშვიდეს, სიმშვიდეს ნახულობთ ლოცვაში, რაღაცა მედიტაციებში შეიძლება, ან და შეიძლება თქვენ ისეთი შეგნება გაქვთ, ისეთი შეგნება გაქვთ, რომ აი შეგიძლიათ თავისუფლად რომ ამოხვიდეთ რაღაც აი ესეთი საფიქრალიდან, ადვილად გამოხვიდეთ, თუმცა ძალიან ემოციური ხართ, მაგრამ თავს აკონტროლებთ. აკონტროლებთ, ეს ძალიან ბევრს ნიშნავს. იცით რა არის, თქვენ როგორც ასეთი პოზიტიური პიროვნება ჩანხართ, როგორ ენერგიებსაც გამოასხივებთ, ხო, იგივე ენერგიებით პასუხობთ თქვენ სამყაროც. სამყარო თქვენზე ზრუნავს, აი ნახეთ, ზრუნავს თქვენზე სამყარო თქვენს კეთილდღეობაზე. ვნახოთ რას გიმზადებთ, ხო, რას გიმზადებთ, ნახოთ აბა სამყარო თქვენ. ერთი წამით არ შემიძლია სანთელი არავანთო, ეხლავე სანთელს ავანთებ და მოვალ. აი ასე. ესე იგი, სად გავჩერდით? ხო, ესე იგი, რას გიმზადებთ? მოდით ნახოთ აბა რა გეგმები აქვს სამყაროს თქვენთან მიმართებაში. პირად ურთიერთობაში შევეკითხოთ ჯერ. ჯერ პირად ურთიერთობაში შევეკითხოთ. მოდით ეს ავიღოთ. პირად ურთიერთობაში შევეკითხოთ, რა გეგმები აქვს სამყაროს თქვენთვის მომავალში. რას გიმზადებთ? რა მოიჩქარეს თქვენკენ? აბა ნახოთ. პირადი ურთიერთობა. პირადი ურთიერთობა.
აი ნახეთ თქვენი წარმატება პირად ურთიერთობაში, პირდაპირ გრძნობებს ეთამაშებით. გრძნობებს. Და იცით რა არის თქვენი ქვეცნობიერი ჩანს აქ თქვენი სურვილი ჩანს რომ იყოთ ამ სიყვარულში ამ საზეყვარულო ურთიერთობაში თქვენი ხედვა ჩანს თქვენი ინტუიციური ხედვა თქვენ ძალიან კარგად ხედავთ ამ პიროვნებას ვისთანაც გაქვთ ურთიერთობა ცოტა არ იყოს იცით რა არის ბურანშია მისი ხასიათი ბოლომდე ვერ გაგიცნიათ ვერ გაგიგიათ ბოლომდე კიდევ ვინ არის და აი ამასთან დაკავშირებით ცოტა სევდაში ხართ, მაგრამ მაინც ეთამაშებით აი ამ გრძნობების რაღაცა ტალღას. აბა ვნახოთ შემდეგ რა ხდება. ვნახოთ, თქვენ სიმყარეს ნახულობთ თქვენს რწმენაში, რომ ყველაფერი კარგად იქნება და რა თქმა უნდა, თქვენ ეს რწმენა გადაგარჩენთ. რწმენა ბევრს ნიშნავს. თქვენთვის მართლაც ყველაფერი კარგად იქნება, იმიტომ რომ თქვენ ეს გაძლიერებთ, გესმით? ეს რწმენა უკვე თქვენში დევს, როგორც აფირმაცია ისე, როგორც თვითშეგნება. და თქვენში დევს ეს პროგრამა, ასე ვთქვათ, აზრი, ფორმა, რომ ყველაფერი კარგად იქნება და მართლაც ყველაფერი კარგად იქნება. ნახოთ აბა, თქვენი გამარჯვება ჩანს აი ამ რწმენის გზაზე, თქვენი გამარჯვება და აი ამ გზით, აი ამ კურსით განაგრძეთ. აბა ნახოთ შემდეგ რა მოდის. აი აქ ჩანს თქვენი პირადი ურთიერთობა, გრძნობები, რომანტიკული შეხვედრა. და იცით რა არის, რა ჩანს აქ, აი გულიდან გამოსხივებული აი ეს გრძნობა. გრძნობა, ეს მწვანე ფერი, მწვანე სიყვარულის ფერი, გესმით? აი თქვენ გამოასხივებთ აი ამ სიყვარულს, ხო? და რასაც გამოასხივებთ, რა ენერგიასაც გამოასხივებთ, იმას გიბრუნებთ თქვენ სამყარო. ის დაგიბრუნდებათ. რაც შეეხება ამ პიროვნებას, თქვენ ძალიან ვერ ამშხავნებთ თქვენ ამ თქვენს გრძნობებს, ეს პიროვნება უფრო ამშხავნებს. მას შეუძლია რაღაცა პატარა რაღაც საჩუქარი მოგართვათ და რაღაცნაირად დაგანახოთ, რომ მას აი თქვენს მიმართ აქვს გრძნობები, მაგრამ თქვენ ჩაგედილი ხართ. რატომ იკეთებით ასე? რატომ არ გაქვთ ნდობა ამ პიროვნების მიმართ? აბა ვნახოთ, რატომ არ გაქვთ თქვენ ნდობა ამ პიროვნების მიმართ? თქვენ ძალიან გამგრძნობიარებული ხართ, ძალიან გრძნობიარე პიროვნება ხართ, აი პატარა რაღაც ნეგატივების მიმართაც კი. ცოტა არ იყოს ეს ზედმეტია, იცით რა არის? ყურადღებას ნუ აქცევთ, აი გონება ხედავს, ხო? გონება ხედავს აი ამ რაღაცა ნეგატივებს. მოდი თქვენს გულს შეეკითხეთ, თქვენს სულს შეეკითხეთ, რამდენად არის მისაღები, რამდენად არ არის მისაღები ეს ნეგატივები. თუ არ არის მისაღები, მაშინ უნდა გათიშოთ ეს ურთიერთობა, ხო ესია? მაშინ რაღაცა ურთიერთობთ ამ ადამიანთან. აი აქ არის თქვენი მფარველი ანგელოზი, ნუ გეშინიათ ნურაფრის, თქვენ სამყარო დაგანახებთ ყველაფერს, მინუსებსაც, პლუსებსაც და საშიშროებასაც, რაც შეიძლება მოდიოდეს ამ ურთიერთობიდან. შემდეგ აი ნახეთ, თქვენ ეძებთ ამ ურთიერთობაში საყრდენს და თქვენთვის არ არის ის საკმარისი არ არის ის საყრდენი, რაც დღეს გაგაჩნიათ თქვენ ამ ურთიერთობაში. და საინტერესოა, არადა გინდათ, რომ აი ეს იყოს ის ურთიერთობა, რომელსაც თქვენ ელოდებოდით ამდენი ხანი. ნახოთ აბა, მინდა გითხრათ, რომ ეს რაღაც თქვენ გაცდუნებთ, იცით, აი ეს რაღაც ნეგატიური ენერგიები თქვენ გაცდუნებთ, რომ თითქოს ეჭვები შეგაქვთ, გადაჭარბებულად ეჭვიანი ხართ აი ამ ურთიერთობასთან მიმართებაში. თითქოს თქვენ ფიქრობთ, რომ ეს ადამიანი არ არის თქვენ სათქვენო, თქვენს მიმართ არ არის ერთგული, რაღაცას მალავს, აი რაღაც თითქოს ეს ეჭვები არ გასვენებთ. აი ნახეთ, ეს ეჭვები არ გასვენებთ, მოსვენებას გიკარგავთ. თქვენ უნდა იცით რა, შეხედოთ ამ სიტუაციას ძალიან პოზიტიურად, პოზიტიურად შეხედეთ, მოდით. ორივე მხრიდან ფურცელზე ჩამოწერეთ მინუსები, პლუსები, ყველაფერი.
რამდენია მინუსი, რამდენია პლუსი, რამდენად მისაღებია ის მინუსები თქვენთვის. გესმით? რამდენად მისაღებია. Და აი ასეთნაირად გააკონტროლეთ აი ეს თქვენი ეჭვები. მთლიანად ეჭვებში ნუ ჩაეფლობით. წინააღმდეგ შემთხვევაში ურთიერთობა არ წავა ისე, როგორც თქვენ გინდათ. ნახეთ, აქ ამოვიდა პოლარიზება ადამიანების. ხართ ერთ ხაზზე, მაგრამ სხვადასხვა მიმართულებით. ეს რანაირი ურთიერთობა, არ ვიცი. გინდათ ერთად ყოფნა, მაგრამ რაღაცა გიშლით ხელს ამ ურთიერთობაში. არის ცოტა არ იყოს კონფლიქტური ურთიერთობა, რაღაცა ჩუმი კონფლიქტია, იცით, სულიერი კონფლიქტია რაღაცნაირად თქვენ შორის. რაღაცა გიშლით ხელს, რომ გაიხსნათ ამ პიროვნებასთან. მე მგონი ეს რაღაცა კომპლექსია თქვენში, რაც თქვენვე უნდა მოაგვაროთ ეს საკითხი. აი ნახეთ და ამოვიდა კიდევაც ეს, როგორ უნდა მოაგვაროთ. თქვენ განთავისუფლება გჭირდებათ აი ამ რაღაცა კომპლექსებისგან. აუცილებლად ეს კომპლექსები თქვენ ხანიკით მიგახეთქებთ, ხანაკეთ მოგახეთქებთ და მოკლედ აი ამ რაღაცა უარყოფით ენერგეტიკაში გაბურთავებთ და გაწვალებთ, იცით, გაწვალებთ. თქვენ მარტო ამასთან არ იქნებით ესე. შეიძლება სხვა რომ იყოს, იმასთანაც ესეთი იყო, ესეთი იყოთ, იცით. რაღაცა მიდგომები გაქვთ ახლა და უნდა არენდობით, გესმით, ადამიანს თითქოს ესე გონიათ, რომ რაღაცა ვიღაცა გატყუებთ და რაღაც. მოდი ვნახოთ, შევეკითხოთ, აბა როგორი წარსული ქონდათ თქვენ? აბა შევეკითხოთ. იქნებ თქვენ წარსული ქონდათ ასეთი რაღაცა მტკივნეული გამოცდილება, ასე ვთქვათ, მტკივნეული გამოცდილება და მას მერე ხართ ესე. აბა ვნახოთ, ესე უნდათ ხართ ადამიანის მიმართ. ვნახოთ, წარსული, როგორ ჩანს, თქვენი წარსული. აბა ვნახოთ, თქვენი წარსული. თქვენი წარსული ჩანს რთული. რთული წარსული, ბრძოლა თვით დამკვიდრებისთვის, თავის გადარჩენისთვის, კი ბატონო. და თქვენ უნდა გახსოვდეთ, რომ ჩვენ ღვთის შვილები ვართ, ღვთის სახით მოვლენილები. მიკროსამყარო, ხო, აი ამ დიდ სამყაროში თქვენ შეგიძლიათ თქვენი ცხოვრების მართვა ისე, როგორც თქვენ გინდათ. თქვენ შეგიძლიათ აი როგორ გითხრა, გამოძერწოთ თქვენი ყოველი დღე. აქ არის ციფრი 3-იანი. 3-იანი, რომელიც ნიშნავს რაღაც განვითარებას. თქვენ განვითარებადი ადამიანი ხართ, საკუთარ თავზე ზრუნავთ, საკუთარი თავის განვითარებაზე ფიქრობთ. ისევ ამოვიდა ეს. ისევ ამოვიდა, როგორც ეთყობა წარსულში, წარსულის აი ეს რაღაცა წინააღმდეგობრიობა. წინააღმდეგობებთან გიწევდათ თქვენ აი შეჯახება, შებრძოლება და მოგვარება. და აი ამ წინააღმდეგობების მოგვარებაში ცოტა იყოს დახლილი ხართ. და აი ზუსტად ამასთან დაკავშირებით, აი ეს არის ის წინააღმდეგობა, რაზედაც ვსაუბრობთ, თქვენი დაღლილობა. ნახეთ, თქვენი დაღლილობა აი ამ რაღაცა ჯოჯო ნეგატიურ ენერგიების წინააღმდეგ ბრძოლაში, რომლებიც ყოველთვის გეღობებოდნენ წინ გზაზე. ნახოთ, ეს ეხლა როგორ ხედავთ, აბა ეხლა აწმოში, ნუ აწმოში მოყვებათ ის ტვირთი, წარსულის ის ტვირთი. თქვენ წარსულიდან ვერ გამოდიხართ რაღაცნაირად, ეს არის ერთგვარი ტვირთი თქვენთვის. და რო არის უკვე, რომ თქვენი კომფორტის ზონა მონახოთ, მოიწყოთ და იგრძნოთ საკუთარი თავის კომფორტი და თქვენ ამ კომფორტში თქვენი თავი. ვისთანაც არ უნდა იყოთ, სადაც არ უნდა იყოთ, თქვენ შეგიძლიათ მოიწყოთ თქვენი სივრცე, კომფორტული სივრცე. აი ნახეთ, არ გასვენებთ თქვენ აი ეს რაღაცა ხასიათი თქვენი, გესმით? თქვენ უნდა განთავისუფლდეთ, თითქოს ჩაკეტილი ხართ. განთავისუფლდეთ აი ამ ჩაკეტილობისაგან. შეიძლება წარსულის რაღაც, წარსულში ხართ ჩარჩენილი, იცით, და ეს წარსული ისე კარგად გაქვთ შენახული და ისე ხართ ჩამყაუჭებული, რომ აი ხელს არ უშვებთ პირდაპირ. გამოდით შემოკარგო წარსულიდან, გამოდით და იცხოვრეთ მომავლის აი ამ რაღაცა კარგი პოზიტიური დღეებით, რასაც თქვენ სამყარო გინძადებთ. აი ნახეთ,
სამყარო თქვენ გიმზადებს ყველაფერს კარგს. თქვენ შეგიძლიათ რომ აი ეს რაღაცა ნეგატიური ენერგიები, ნეგატიური ძალები ძალიან მშვიდობიანად ჩამოიშოროთ თავიდან. მოდით ეხლა შევხედოთ, წამიქცა მობილური. ეხლა შევხედოთ ჩვენ რას გიმზადებთ? რას გიმზადებთ? სამყარო, რას გიმზადებთ სამყარო? რას გეკმავს თქვენთან მიმართებაში სამყარო? მოდით აი აგჯობია რომ მე ახლა ოშოძენ ტარო გავშალო და დავიხმარო, ამასთან დაკავშირებით თუ რას გეკმავს სამყარო თქვენთან მიმართებაში. ოშოძენ ტარო, აი ოშოძენ ტარო, ოშოძენ ტარო, ესე იგი ჩვენ ვისაუბრეთ თქვენს წარსულზე, ესე იგი როგორ გრძნობდით თავს წარსულში, აწმყოში, და ეხლა შევეკითხოთ ოშოძენ ტაროს თქვენი მომავალი. რას გიმზადებთ? რას გეგმავს სამყარო თქვენთან მიმართებაში? რას გეგმავს სამყარო თქვენთან მიმართებაში? რას გეკმავს სამყარო თქვენთან მიმართებაში? აი ნახეთ რას გეკმავს სამყარო არის თქვენთან და თხოულობს თქვენს თქვენთან თანამონაწილეობას, გაძლევთ ენერგიას, გავსებთ ენერგიით და ვნახოთ აბა აი ნახეთ ახალი ხედვა. ხედვა, ეს არის სარკისებური. როგორც თქვენ დაინახავთ როგორც თქვენ დაინახავთ სამყაროს, ისე დაგინახავთ თქვენს ის. ამიტომ შეხედეთ სამყაროს პოზიტიურად, განეწყვეთ პოზიტიურად, რომ სამყაროდან წამოვიდეს მეტი მადლი, პოზიტიური მადლი, პოზიტიური ენერგიები თქვენკენ. აი ნახეთ ახალი ხედვა, რაღაცა ახალს დაინახავთ, რაღაცა ახალს. ეს არის თქვენზე დამოკიდებული. შეიცვალეთ მიდგომები რაღაცა მოვლენების მიმართ, ნუ დაიძაბებით. აი ნახეთ ჩანს აქ კარმული არკანით ჩანს, შეიძლება რაღაცა მომენტში. მე ახლა ვსაუბრობ თუ რას გიმზადებთ სამყარო. შეიძლება რაღაცა მომენტში ჩიხში აღმოჩნდეთ, გესმით? ჩიხში. ეს შეიძლება ეხებოდეს პირად ურთიერთობას, შეიძლება ეხებოდეს კარიერას, ბიზნესს. შეიძლება ჩიხში აღმოჩნდეთ და უცბად რაღაცნაირად დაიბნეთ, რომ აი რა გზას დაადგეთ, საით წახვიდეთ. ეს არის ერთგვარი წინააღმდეგობა, რომელსაც თქვენ წინაპრები, თქვენი წინაპრები გაფრთხილებენ. აი ეს არის კარმული არკანი, გაფრთხილებთ თქვენ, რომ იყოთ ფრთხილად რაღაცა მომენტში, რაღაცა გამაფრთხილებელი სიგნალი მოდის. ესეც სამყაროდან რაღაცას ელოდეთ, რაღაც განსაცდელი თუ რაღაც გამოცდა. კი ბატონო, აი ამ განსაცდელის გადალახვის შემდეგ თქვენ გელოდებათ წარმატება, დიდი წარმატება. მაგრამ ეს როგორი წარმატება იქნება, იცით? ძალიან თავბრუდამხვევი წარმატება და ხიბლში არ ჩავარდეთ, ხიბლის გეშინოდეთ, ხო? ხიბლში არ ჩავარდეთ, იმიტომ რომ ხიბლი ყველაფერს აფუჭებს. შემდეგ რა გელოდებათ მომავალში? რას გეკმავს სამყარო თქვენთან მიმართებაში? თქვენთან იწყება თქვენ ცხოვრებაში ახალი ციკლი. ახალი ციკლი იწყება და როგორც ხედავთ, თქვენს მიმართებაში გეგმავს სამყარო როგორც მშვიდობიანობას, როგორც ახალ ხედვას, ახალ გზებს. აგრეთვე გაფრთხილებთ კიდევაც, რომ ფრთხილად იყოთ, გაფრთხილებთ ხიბლისაგან მაგალითად, რომ თქვენ გელოდებათ დიდი წარმატება, დიდი სიკეთე და რომ აი ამ წარმატებაში არ დაკარგოთ, ასე ვთქვათ, თქვენი სადავეები და არ და გადაეშვათ, ასე ვთქვათ, ფანტაზიებში და ყოველთვის გახსოვდეთ, რომ ყველანაირ წარმატება სჭირდება მოფრთხილება. წარმატება როგორც მოდის, ისევე მიდის, თუ არ გაუფრთხილდით, ხო? ხიბლი აფუჭებს ყველაფერს. აი აქ ჩანს თქვენი თავიდან დაბადება, ახალი ციკლი იწყება თქვენ ცხოვრებაში. ვნახოთ რა აქვს ხედველობაში ამ თავიდან დაბადებაში. ვნახოთ. დინების მიყოლა, კი ბატონო, შეინარჩუნეთ წონასწორობა, შეინარჩუნეთ სიმშვიდე და მიყევით დინებას.
აბა ვნახოთ ახლა პირად ურთიერთობას როგორ ხედავს. ამბენს ვლაპარაკობთ და პირად ურთიერთობაზე არაფერს არ ვამბობთ. Пират ურთიერთობას როგორ ხედავს, ნახოთ აბა. Самомавлот раз гекмав самқаро თქვენთან მიმართებაში пират ურთიერთობასთან დაკავშირებით. Пират ურთიერთობასთან დაკავშირებით აქ ჩანს რაღაცა შეიძლება ახალი ურთიერთობა, ახალი ბედნიერი თქვენ ხედავთ, აი რაღაცნაირად კმაყოფილს, ბედნიერს, გაცისკროვნებულს. აქ ჩანს რვაერვიანი ციფრის შეხვედრა, კარგი შეხვედრა. და აი წინა წარმატების წინა პერიოდი რაღაც სიმამაცე, გაბედულობა. აბა თქვენ აბა ნახოთ, აი ნახეთ თქვენი კმაყოფილება, თქვენი სიმწიფე, თქვენ გამოიჩენთ აი ამ ურთიერთობაში თქვენს გამოცდილებას, გამოცდილებას გამოიჩენთ, ვინაიდან წარსულში თქვენ სხვათაშორის ისეთი არასასურველი გამოცდილება ქონდათ. აი მთვარე აქ წარსულიც ჩანს. კი ბატონო, წარსულიდან მომდინარე ეს თქვენი სიბრძნე, რაც ჩანს აი აქ სიმწიფის სახით. რას გიმზადებთ სამყარო პირად ურთიერთობაში? Пират ურთიერთობაში ნახეთ, აქაც კიდევ აი ჩანს მთვარე, როგორც ეტყობა თქვენ გიჭირთ წარსულიდან გამოსვლა. წარსულში ხართ ჩაკეტილი. Пират ურთიერთობასთან დაკავშირებით თქვენ ამჯობინებთ უფრო მარტო ყოფნას. რატომ? რატომ? სამყაროში მაშინ არ იქნებოდა ორი სქესი, ქალი და მამაკაცი, ხო? თქვენ მარტო არ უნდა იყოთ, თუმცა გაქვთ რაღაც ნიჭი, შემოქმედებით უნარიანობა, თავს კი გაიტანთ, მაგრამ ადამიანისთვის მაინც უპირველესია ოჯახი, გამრავლება, მეორე ნახევარი. Пират ურთიერთობასთან დაკავშირებით ნახოთ აბა როგორ ხედავს пират ურთიერთობას. ოშოძენ პარო. ესე იგი თავიდან ამოვიდა пирати ურთიერთობა, სადაც თქვენ შორს იჭერთ თავს, თითქოს არღებულობთ ამ პიროვნებას და ამ პიროვნებას არაფერი არ აქვს მიუღებელი. ერთგული პიროვნება ჩანს, მაგრამ რაღაცა თქვენ ჩაკეტილი ჩანხართ, იცით? არიან ადამიანების ტიპები, რომლებიც თან უნდათ ურთიერთობაში ყოფნა, თან ვერ ბედავენ, თან არ უნდათ. ალბათ არ არიან სულიერად მომწიფებულები ამისოთ და იმიტომ მე ესე ვფიქრობ. ბა მოდით ნახოთ პირადი ურთიერთობა. ისევ გამოცდილების მიღება, ისევ საკუთარ თავში ჩაღრმავება ჩანს და გადის ამასობაში ჩემოკარგო ძვირფასი წლები და ძვირფასი დრო. აი ნახეთ, აქ კი ამოვიდა ახლა ასეთი ურთიერთობა, ორი ადამიანის ურთიერთობა, ორიანი, ანუ რაღაცა ურთიერთობის დაწყება ჩანს. კი ბატონო, აბა ამ ურთიერთობის გაგრძელება, გაგრძელების პერსპექტივა ნახოთ. ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა ნახოთ, რას გეგმავს სამყარო თქვენთან მიმართებაში. პერსპექტივა, ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. ფორტუნა თქვენს მხარეს არის, ცვლილებების პერიოდია თქვენს ცხოვრებაში, ახალი ციკლი იწყება, აქაც აჩვენებს ახალ ციკლს. ჰარმონიზირება ხდება თქვენ ცხოვრებაში, რაღაც სულიერი გაწონასწორებულობა, მაგრამ იცით რა ხდება? აი რაც თავიდან გამოჩნდა ის პირადი ურთიერთობა, ის რაღაცომღაც აღარ ჩანს. რაღაცა პერიოდი ხართ თქვენ მარტო. მარტო ხართ და ფინანსებთან დაკავშირებით ხართ ახლოს, ფინანსებთან ხართ ახლოს, ფინანსებთან. უფრო კარიერასთან ხართ და კარიერით ხართ დაინტერესებული. აბა ნახოთ. თქვენი ცხოვრებით ერთობით. ძალიან კარგი, კი ბატონო, გაერთეთ თქვენი ცხოვრებით. ვნახოთ აბა თქვენი მეორე ნახევარი. აჰა, როგორც იქნა გამოჩნდა, როგორც ეთყობა, ეს გაშლა არის ქალბატონებისთვის და გამოჩნდა ქალბატონიც. აი ნახეთ ლოტოსის ფურცელზე კარგად მოთავსებული ქალბატონი, რომელიც ბედნიერად გრძნობს თავს, ბედნიერად გრძნობს თავს. მარტო, აი აქ თავის სამყაროში, თავის სამყაროში. თუმცა რა არის, იცით? აი ეს ქალბატონი მოიაზრება კიდევ ფეხბძიმე ქალბატონათაც, ვინც ელოდება შვილს, ვინც ელოდება
მაგათად რაღაცა დაოჯახებას, ან რაღაც რასაც ელოდება, ხო? აი შეიძლება განხორციელდეს. აი თითქოს აი ამას გეკმავს სამყარო თქვენთან მიმართებაში, დაფეხმძიმებას რაღაცა ესე. აი ნახეთ, ნახეთ, ეს არის ცეცხლის დედოფალი. ცეცხლის დედოფალი, რომელიც არის ენერგიები, როგორ ენერგიებსაც გასცემთ თქვენ, ის ენერგიები დაგებრუნდებათ. და ეს არის ძალიან ისეთი, რომ იტყვე, ნაყოფიერი არკანი, ნაყოფიერი. გიმართლებთ თქვენ ყველაფერში. შეიძლება როგორც პირად ურთიერთობაში, ისევე ფინანსურადაც გიმართლებთ. და ნახოთ, აბა. ცოტა იყო დაღლილი ხართ. დაღლილი ხართ ემოციურად და გჭირდებათ დასვენება. ნახოთ, აბა, როგორ ჩანხართ თქვენ. აი ამოვიდა ბედნიერი არკანი, ბედნიერი არკანი. წარმატება ყველა ვარიანტში, ყველა მიმართულებით წარმატება ჩანს, როგორც პირად ურთიერთობაში, ასევე კარიერაში, ბიზნესში, ჯანმრთელობის მხრივ, ჯანმრთელობის მხრივ. მოკლედ, აი ასე იგი, მოდით ახლა ესე შევთანხმდეთ. სამყარო თქვენთვის გეგმავს ყველაფერს კარგს. აი გაჩვენებთ ახლა, ნახეთ. ყველაფერს კარგს გეკმავს. ნახეთ რა სილამაზეა, რა არკანები ამოვიდა. ფორტუნა თქვენს მხარეს არის. ბედის ბორბალი თქვენი ინტერესებით ბრუნავს. სიმშვიდე, ჰარმონიულობა. გადაღლილი ხართ, კი ბატონო, ჩანს. აი გადაღლილი ხართ და იცით, უყურებთ თქვენ ცხოვრებას, როგორც რაღაც აი მშვიდად. იცით, უფრო მეტი სიმშვიდე გაქვთ, ვიდრე წარსულში ქონდათ. აი რაღაც თითქოს გამოხვედით რა მაგალ იმ ღელვიდან. ან შეიძლება ამ პაროს შევებს გაიზიარებთ, ან შეიძლება იმყოფებით უკვე აი ამ აღმოსავლურ სიმშვიდეში, ასე ვთქვათ, და აკონტროლებთ თქვენს აზრებს, თქვენს მიდგომებს და თქვენ თავს ეუბნებით, რომ ამ დროს უნდა ვიყო მშვიდად. ხო, თქვენ ალბათ ეკრანზე ხედავთ აი ამ ქვას, ხო? ეს არის ბუნებრივი, ნატურალური ქვა, ლაბრადორიტი. ნახეთ, ორი სახეა ზედ ამოტვიფრული, მამაკაცის და ქალბატონის სახე. სამყაროში ორი ენერგია, ინ და იანის ენერგიები. ამათ გარეშე, ну, აი სიცოცხლე არ იქნება ფაქტიურად. ორი ენერგია გვმართავს ჩვენ. თუ რომელიმე ენერგია არასწორად მოქმედებს ორგანიზმში, ჩვენი ავადმყოფობაც აქედან იწყება, გესმით? ამიტომ დაბალანსებულად უნდა იყოს ეს ორი ენერგია ჩვენს ორგანიზმში, ინ და იანის ენერგიები. ეს არის ლაბრადორიტის ქვა, როგორც გითხარით, და თვითონ ეს ქვა არის დამცავი. დამცავი ქვა არის და არეგულირებს ადამიანში და იმ სივრცეში, სადაც ეს ქვა არის, არეგულირებს აი ამ ორ ენერგეტიკას, ინ და იანის ენერგეტიკას. შეიძინეთ ეს ქვა, ლაბრადორიტი, და იმახსოვრეთ, ნახეთ როგორია. თითქოს შიგნიდან ანათებს, ისეთია. აი ლამაზესია. შეიძინეთ, ეს ერთგვარი დამცავია და დაგიცავთ, აი უარყოფითი ენერგიებისაგან დაგიცავთ, ნეგატიური ენერგიებისაგან დაგიცავთ. ძალიან ძლიერი ქვა არის, ძალიან. თან ამავე დროს დაარეგულირებს აი ამ ორ ენერგიას, ინ და იანის ენერგიებს. ხო, აი ეს მინდოდა ძირითადად მეთქვა. ინფორმაცია მშვენიერი იყო, მშვიდობიანი იყო და სამყარო მშვიდობას გეგმავს თქვენთან მიმართებაში, ვინც ახლა მისმენთ თქვენ. ვიზედაც რეზონირდა ახლა ეს ინფორმაცია, მისთვის არის ეს, რომ იყვნენ აი ეს ბედნიერი დღეები. მინდა გისურვოთ ბედნიერება და ჯანმრთელობა. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ, რომ ქვემოთ, ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია, იქ არის მითითებული ჩემი ტელეფონის ნომერის და ის აპლიკაციებიც, სადაც მოხდება ჩვენი გასაუბრება ვიდეოზე, არის საშუალებით თქვენსავე შეკითხვებზე. და ზეპირათაც შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-383. ვიმეორებ, 599-577-383. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტაროს კარტი ამა თუ იმ აპლიკაციაში, რომელსაც მოისურვებთ.
მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგატყოფნა, ბედნიერი დღეები ქონოდეთ და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.